ესე იგი, ერთ-ერთმა ქართველმა მომღერალმა ევროვიზიაზე ქართულად იგლოცა, სანამ ნომერ შეასრულებდა. ესე იგი, ნამდვილი აი ჯვარცმა მოუწყეს ამ ადამიანს გუშინ გადაცემა. შენ როგორ იგლოცეო ესე საჯაროთო, ესე იგი, ეს ხო პირადული ინტიმური თემა არისო, ეს რაღაც, ესე იგი, ამ პერო გაყრილმა, გარჭობილმა ადამიანებმა, ამ აი ყანა ხალხმა მართლა, ეს ვითომ რო აი რაღაცას ვითომ სვეტობენ, ესე იგი თურმე საჯარო ლოცვა არ შეიძლება თურმე, გესმით? Და ესე იგი შვიდგზის ლოცვა მაინც არის, ცით რატომ დაარსა, რატომ პატრიარქმა რატომ დაარსა, იმიტომ რომ მთელი ერი როდესაც ლოცულობს ყველა 6-ზე, 9-ზე, 12-ზე და ნუ აი ამ საათებში ყველა ერთიანდება. Da ai წარმოიდგინეთ ქვეყანაში სადაც ლოცვა უკვე ითვლება ცუტონად. Ai რა ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ და ai თქვენ რო ლაპარაკობთ, ai ბატონო ელისბარ, და განმოვა, ai რო ლაპარაკობთ იმ შესახებ, რომ ai ჩვენ გვანადგურებენ. Ai თუ დაუკვირდით, სადაც ai ნაციონალური შეგრძნებები არის, სადაც ai იმერებს, რომლებსაც მოჭარბებულად აქვს ეს ნაციონალური შეგრძნება, ეს არის გერმანია, საფრანგეთი, ai ეს ევროპული ქვეყნები, იქ მიდის ai სწორედ ესეთი პროცესები, რომ გაშავების, ესე იგი აღრევის და განადგურების. ეხლა გერმანია გერმანიას აღარ აგავს, საფრანგეთი გაშავდა. Ანუ მთლიანად ასიმილაცია ხდება და იკარგება და იგივე ხდება ჩვენთანაც. ეხლა ეს ჩამოდიან, ხედავთ რა პროცესები მიდის. ერთ 20-30 წელიწადში უმცირესობა ვიქნები ჩვენ. ესეც გარკვეული გლობალისტების დაკვეთა არის, რომ რეალურად ქვეყანაში აღრევა მოხდეს და დაიკარგოს ის ნაციონალური ის თავისებურებები, რომელიც აქვს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა დაუპირისპირდეთ ამას, მაგრამ ახლა ხელისუფლება სამწუხაროდ ამ კუთხით მოიკოჭლებს და ამაზე თქვენ საუბრობთ. ახლა თავი არის, აი ახლა უნდა გამახსენდა. თურქეთში არის 300-ზე მეტი არხი. Yeah. Да, შეგნებულა თელი. Yeah.